26 წლის თანამშრომელი. ახლა შეიძლება 26 წელი ადამიანმა კომპანიაში იმუშაოს. ერთი დღე არ გაეცდინოს და დღემდე ესე ლამაზად გამოიყურება, ხო ხედავ? ეს კომპანიის დამსახურებაც არის, რომ ესე ლამაზად გამოიყურება. მაგრამ წარმოიდგინე ახლა როგორი ადამიანი ყოფილა 26 წელი გოგომ იმუშავა, მოვიდა, შვილები გაზარდა და ჩვენ მე ვინ უნდა დავპატიჟო შენს ქორწილში, თუ არა და ხათუნა. ხათუნა არის ჩემი მეგობარი. ეს ადამიანი ვინ არის? ბადრი ბუცხრიკიძე. ბადრი ბუცხრიკიძე არის უყურეთ 25 წლის მათემოტორსელი. თქვენ წარმოიდგინეთ ამ კაცმა ეს ისეთი სპეციალობა აქვს, ისეთი ხელობა აქვს ამ კაცს, ხო? 100 უფრო მეტი ფული შეიძლება ეშოვა, რომ ჩემგან წასულიყო. მაგრამ ჩემთან რომ მოვიდა, პატარა ბიჭი მოვიდა. იმდენად ძმა კაცო, მისი ხელით არის აქ რამე თუ არის კომპანიაში გაკეთებული და ის 25 წლის ჩემი თანამშრომელია კაცო, ჩემი თანამშრომელი კი არ არის უკვე. ჩემი ოჯახის წევრია და ძმები ვართ, ხო? მე მინდა ვთქვა აგერ ბატონ დათო გაგუაზე. დაბრძანდით. დათო გაგუა არის ჩვენი კიდევ 25 წლის თანამშრომელი. დათო გაგუა არის სამტრედიელი კაცი. სამტრედიაში თუ ვინმე ცხოვრობდა და ფულიანი იყო და უაშკაცი იყო მამამისი. და წარმოიდგინეთ პირველი ვოლგას რო ეძახოდნენ თეთრი ფერი მამამის ყავდა და ხათუნა იყო სოსისის და კალბასის ცეხის ხელმძღვანელი. საკუთრებაში ქონდა როდის წარმოიდგინე მაგარი კაცი და ამ კაცთან მე უძმაკაცობდი. და რომ მოვედი თბილისში, მამა გარდაეცვალა, მოვიდა თბილისში და მითხრა რომ მამა არ ამყავსო და რა ვქნაო. როცა მეუნებოდა ისწავლე და ფულს მაძლევდაო, ეს მიდიოდა და პერაშკს იყიდდა, მის საძმაკაცოში დაждდებოდა, ანკეს იყიდნენ და ხო იცი რიონი როგორი ამღვრეული ანკესი თევს ვერ დაიჭერ, იქ ატარებდნენ დროს. და მამა რო არ აყავს ახლა თქვა რომ მივალ მის ზმაკასთან და მოვიდა ჩემთან. დათო არის 25 წელია მარტო ამ ერთ ადამიანს ვენდობი ჩემს ნებისმიერ